سوپل مجلس خبری سازگاری بری به سنتر گایخنا سوپلی سالگو پسیو خازیز گاز روم دبایو بس غیر نکادگلو بری بس هشول بکنی بات میگن ولی ساجر دک ارزو سекторیز اورازمتی سرویسی فункسیونر بس الکترونی بیبلوتک ادا ویدیو کمپرنسیز در بازی. تویسیس گفتیس مخازن داد است شنبه مجلس خبری گاوسنی تست سنتری درست ساده چونس مسخره با سوئنس اولدریور شیشیت خوروب داخل سری ساکوپاتیو زولتان داری سیالورات چونی اصفهان خوابید دارید آری اولیم تریانو بیس ترابیس مانزیز او کوچکات گاز مات میوتت ساشواله برام სახელმწიფო ახლოსი ხოსმაცთან და 300 მეტი სერვისი მიიღონ სოფლიდან გაუსვლელად. მნიშვნელოვანი აღნიშნული საზოგადოებრივი ცენტრის გახსნა, ვინაიდან ამ რაიონის მოსახლეობას ფაქტიურად ქალაქში უწევდა ჩასვლა ელემენტარული საკითხების მესაგვარებლად, სულ მცირე გზის ხარჯი მაინც იქნება შეღავათი. სოფლის მოსახლეობის ჩასვლა ყველაზე საუკეთესო მომსახურება იქნება და ხელმისაწვდომია მე რომ არირბინო წინ და უკან და ყველაფერი ერთი ფანჯრის მეთოდით გაკეთდეს. მაგრამ მარტო ისწრის სახლი არაფერს არ შეიძლება სოფლის.